ესატარმო როცა თავის დროზე დაფუძნდა დაარსდა საქართველოს საზოგადოება და შემდეგ მან ამასვე დაქვენამდენი კონდა და ამქვენამდენი კონდა და ასე შემდეგ ცილობაში ამავე ცილობრივ მონაცილობით და მე და ბენო ქაშაშვილი თქვენ კარგად იცით მოხდა ამის ასეთი ლიკვიდაცია ისევე გაიგებს ამ საკითხის განხილველი ყველა მოსაწარმო თავის დროზე როცა შეიქმნა უნდა ყოფილიყო შექმნილი ასპორტ თქვენთვის ხომ პენსია და თქვა თქვენს მდგომარეობაში არ მახსოვს სამწუხაროდ ისე თქვა ამიტომ რომ აი ამ საკითხში კიდევ შეიძლება აუცილებლად ოვალური ფორმის ცალცალკე არ განიხილება ლიკვიდირებულიც ხვდებით რის თქვა ამიტომ ორივე იურიდიულ განათლებას და თქვა და პრაქტიკას ადვოკატოს ეს ხება. ეხლა პატიჩენო აბიკატებო, ის რომ 2013 წლის 1 მარტს საქართველოს თავრობის მიერ გამოცემული დადგენილება, რომელთაც დარეგული და საწარმო ტრავმა მიღებული პენსიონერ საქართველოს მოქალაქეებისათვის შესაბამისი ოდენობის ასე ვთქვათ დახმარების დანიშნვის საკითხი. დღეს სწორედ საქართველოს იმ მოქალაქეებს შეხვდით, რომელთაც მიიღეს ეს საწარმო ტრავმა რუსთავის მეტალურგიულ ქარხანაში. გავაცანით მათ ჩვენ მიერ განხორციელებული სამუშაო და შევთანხმდით იმ პოზიციაზე, რომ უახლოეს მომავალში, ასე ვთქვათ, სასამართლოში იქნება სარჩელი აღძრული და სასარჩელო მოთხოვნა იქნება მათთვის შესაბამისი ოდენობის, ასე ვთქვათ, დახმარების დანიშვნა. როგორც კი სასამართლო ცნობს ამ საქართველოს მოქალაქეებს ბენეფიციარებად, ამის შემდეგ ჩვენ უნდა მიმართოთ ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამის უწყებათა შორის კომისიას, რომელიც უკვე ფორმალურად გადაწყვეტს აღნიშნული მოსარჩელეებისათვის შესაბამისი ოდენობის, ასე ვთქვათ, საპენსიო დახმარების დანიშვნას. ეს, რა თქმა უნდა, სასამართლოს მიერ დადებითი საკითხის გადაწყვეტის შემთხვევაში განხორციელდება, ასე ვთქვათ, უმოკლეს პერიოდში, ისე რომ მათი კანონიერი ინტერესი იქნეს დაცული. ძალიან მნიშვნელოვანი ამომწურავი პასუხი მივიღეთ ადვოკატებისაგან. იმედი გვაქვს, რომ ზვიადის. და თუ მაგა როგორ შეკვირდა, ესე თუ შეგვისრულა. ჩვენ დაარსებულია ქარხალა. ჩვენი მოყვანილი აქამდე. ბორასტონია ღმერთს ვეძოთ, ი პატარა კაცს. ყოველ დღე ვიხოცებით 600 კაციდან დავჭით 98 კაც. ხოდა თუ ცოტა ადრე გაგხერხებენ, აი ესე ის გაახაროს მერტმა. მე წამს, ზვიადის ჩარეული ამ საქმეში, წვალობს, აკეთებს საქმეებს და ეს ადვოკატები ძალიან კაი ადამიანები არიან, რომელმაც იმედი მოგცა.